მოგესალმებით. იმედის გმირების ეს ფილმი კახეთში, საგარეჯოს რაიონში გადავიღეთ. სოფელ მანავში ცხოვრობს კაცი, რომელიც ქართულ ფოლკლორს ხის ნაკეთობებში აცოცხლებს. გიორგი ზულიაშვილის გმირობის ისტორია მის გატაცებასთან, ხეზე კვეთასთან არის დაკავშირებული. ბავშვობაში გადატანილი პოლიომელიტის გამო მას გადაადგილება უჭირს. მიუხედავად ამისა, ის მთელი ცხოვრება პროფესიით მუშაობდა. ბოლო 20 წელზე მეტი კი საკუთარ სახელოსნოში გაატარა. ხის მასალაზე ფიგურების გამოკვეთა თავიდან შედარებით მარტივი ნამუშევრებით დაიწყო. შემდეგ კი ჩვენი გმირის შემოქმედება ისე დაიხვეწა, რომ პროფესიულ ხარისხს მიუახლოვდა. ამჟამად ბატონი გიორგის სახლი ცოცხალი მუზეუმია. თუმცა ამ გმირობის ისტორიაში მთავარი ისაა, რომ ის ენთუზიასტი პედაგოგია. ბავშვების მომზადებასთან ერთად მან სრულიად უსასყიდლოდ რამდენიმე ეკლესიას კარები დაუმზადა. გარდა ამისა, მანავის მცხოვრებლები, ძირითადად მოხუცები, გიორგის ნაჩუქარი ხის ჯოხებით ახერხებენ გადაადგილებას. მოდით ერთად ვნახოთ ხეში გამოყვანილი სცენები საქართველოს ისტორიიდან და გავიცნოთ გიორგი ზულიაშვილი იმედის გმირებში. ორთაჭალა სინაგოგა, მეჩეთი, ეხლაც ეგრე არ არის კაცო. მის დღემში შემწყრებლები ვიყავით სხვა რელიგიისა და ძველი თბილისის ერთ-ერთი პეიზაჟი, ეგა ძველი თბილისის ალბომია და იქიდან ამოვიღე ფოტო და ნატურალური ისა და გადავიტანე ხეზე. პროფესიით ვარ ბიბლიოგრაფი. მანამდე ვიყავი ბუღალტერი, საბუღალტერო მქონდა დამთავრებული და მუშაობდი. მე ჩავაბარე პუშკინში და დავამთავრე ბიბლიოთეკა მცოდნეობა. კლუბის გამგე ვიყავი. მე ჩვენ სოფელში ახალი კულტურის სახლი გაიხსნა, მე ვიყავი დირექტორი. და ახლობით 95 წლიდან. ბოლო კლუბი რო გააუქმეს, მაშინ წამოვედი და ვარ იმის მე მუშევარი. პოლიომელიტი გადატანილი, მოძრაობა მიჭირდა. მანამ ოპერაცია გავიკეთე 14 წელს მანამდე. სახლში ვიჯექი და ბავშვებიდან რა უნდა მეკეთებინა. დედა ჩემი მომიტანდა სახატავრულებსა და ვიჯექი და ვხატავდი ან წიგნს ვკითხულობდი. ფერწერაშიც მუშაობდი, ჩეკანკაზედაც მუშაობდი და შემთხვევით ქორწინების სახლს ახსნით, მაშინ მეურნეობა იყო და დირექტორმა მითხრა რომ იქნებ რამე ამ ქორწინების სახლისთვის მოიფიქრო, ქონდა ამის ნიჭი და გავაკეთე. ესკიზით აშენდა ის შესრულებული კარები და კედლებშია ჩაყოლებული პირველი ნამუშევრები ჩემი. და რახამ დავიწყე ეს ხეზე, ისე გამიტაცა რომ ყველაფერი დამავიწყა. ჯიხვების ამბავი გადმოცემით ესე ვიცი რომ ყვირალობის დროს თუ ორი მამალი ჯიხვი ერთ ჯიხს ნახავს დედალს, იწყება ბრძოლა პირველობისთვის. ერთი ჯიხვი ქარაფზე დგება, მეორე შორიდან დაეჯახება, თუ ვერ გადააგდო, ესე ადგილები იცვლება, ერთ-ერთი უნდა გადავარდეს რა და დარჩეს იმას. მოდი იმ ჯიხვს გაუმაჭოს, მტერსაც ვერ უგანებსო. იმ სადღაც როცა სვამენ გამოქვაბულში მონადირეები. ომის არ შემიძლია. დღე ისე გავა, თუ მუშაობ, რომ ვერ ვიგებ დაღამებას. ხანდახან ისეა რომ მთელი დღე მუშაობს, დილით რომ დაждდება სამუშაოდ, საღამომდე აღარ უნდა ათქომა და მე მგონია რომ დაიღალა ძალიან ამშიერია გავალ. ვეტყვი რომ მოდი შემოდი დაანებე თავი დაისვენე. არა, მე არ ვიღლებიო. მე ამით უფრო ვისვენებ, რაც მეც მუშაობ, მით მეტად ვისვენებ. კლასელები ვიყავით ჩვენთან, კლასელები ვიყავით. დავამთავრეთ სკოლა. მე წავედით თბილისში საბუღალტრო სასწავლებელიც ერთად დავამთავრეთ. და დავბრუნდით სოფელში. სკოლიდანვე შეგვიყვარდა ერთმანეთი. უკვე 40 წელი ხდება ერთად ვართ. თანდათან იხვეწება და უფრო რთულ ფიგურებსაც კი აკეთებს. ძალიან იშვიათად მუშაობენ ხეზე რა და უნდა თვითონ რომ ყავდეს მოსწავლეები რომ არ დაიკარგოს და შეასწავლოს ვინმეს თავის. ეხლა ეს ორი გოგო ყავს მარტო კი. ისი ადრე საგარეჯოდან ყავდა, პატარა ბიჭი იყო ერთი, ისიც იმასაც ისი ასწავლიდა უსასყიდლოდ. სახელოსნოში შევიდეთ და ვაფუძი ამინდისა, ხელოვნების სიყვარულმა და მაინც მოგიყვანათ ჩვენთან. ბავშვობიდან ხატავთ მე და ჩემი და ვიცოდით რა თქმა უნდა ბატონი გიორგის შესახებ.
და გადავწყვეტეთ რომ მოსულიყავით და გვესწავლა ხეზე კვეთა. ძალიან გაუხარდა ბატონ გიორგის რომ ოღონდ ვინმე გამოჩდეს დიდი სიამოვნებით მინდა რომ ისწავლოდნენ ახალგაზრდებმა და დარჩესო. გადასახადზე ძალიან გაეცინა რას ლაპარაკობთ ოღონდ თქვენი სწავლეთ და არანაირი გადასახადი არ გჭირდებათ. არ ვიხდით რა თქმა უნდა არაფერს. 2 წელია უკვე რაც დავდივართ და ყოველთვის როცა მივდივართ სახლში გვიჩნდება სურვილი რომ ისე მალე მოვიდეთ და ძალიან სასიამოვნო პიროვნებაა და ამ სახელოსნოში დრო ისე გადის ვერც გძნობთ ხოლმე თითქოს კარგად დროის შეგრძნებას. საოცარი დამოკიდებულება აქვს როგორც თავის ნამუშევრებთან მიმართებაში ასევე ჩვენთან მოსწავლეებთან ძალიან თბილი, ძალიან კეთილი და მადლიანი ადამიანია. ბატონ გიორგი, როგორი მოსწავლეები არიან? დიდებული. თავარია ინტერესი იყოს, ინტერესი რო აქვთ, ესენი მიაღწევენ. ქართულ ჩუქურთმას ვასწავლით ძირითადად ამათ. ქართული ჩუქურთმა ჩვენ ამბანსანგა ისეთი ლამაზი და ისეთი ორიგინალური ჩუქურთმა შეუქმნია ჩვენ წინაპრებს და აი იქიდან ვიღებთ ესკიზებს და ესენი მუშაობენ ხატებზედაც ამუშაობენ თვითნასწავლები არიან ტრადიცია არ დაიკარგება და ალბათ შვილებს გადასცემენ ესენი როცა ეყოლებათ ეს ფონი რო გაასუფთავო აი ამით აი ესე გაუსვი ხატვა უნდა იცოდე როდესაც მუშაობ ამაზე აუცილებლად ხატვა უნდა იცოდე რაღაცა დონეზე და ჩვენთვის მაგალითად ადვილია და ჩუქურთმას ძირითადად ვიღებთ ტრადიციულ ორნამენტებს ვაკეთებთ ცნობილ ორნამენტებზე ვმუშაობ მართლა მიადვილდება ცხოვრება ამის მერე როცა გაკვეთილის მერე უკვე რაღაც სხვანაირი ხდები ცხოვრებასაც გასწავლის და ჭირი მხატვარია და ძალიან სასიამოვნოა ურთიერთობა მართლა მინდა რომ ყველა მოვიდეს და ჩემო ყველა ახლობელმა ნახოს ამის ნამუშევრები იავნანა მაგას დავარქვი იავნანა წინათ ქართულ აკვანში იზრდებოდნენ ჩვენი შთამომავლობა და ჩემი შვილებიც აკვანში მყავთ დაზრდილი ხო და ქართული კაბაში დედა უმღერის იავნანას ქართული სოფლის პეიზაჟია და ქართული აივანი. სახელოსნოში. იქა მუშაობ რა. ზაფხული როცა ზამთარში ოთახში როცივა და გაზაფხულზე და ზაფხულზე უკვე გარეთ ავარ და ერთად მუშაობ. ოღონდ იშვიათი ხელობა ბევრი არ მისდევს ამას. ძნელი როა ალბათ მაგიტომ ქართულ ჩუქურთმას ვერ გამოიგონებ. ძველი რაც არის მე მაქვს წიგნი ჩვენი ეკლესიებია თუ კულტურული ძეგლები იქიდან ვიღებ იმ ჩუქურთმებს და ნებისმიერ ჩუქურთმას ვაკეთებ. მანავში ააშენეს უფრო სწორედ სპონსორებმა წმინდა ნიკოლოზის სახელობის ეკლესია და მაშინ გავაკეთე პირველად ეკლესიის აღსავლის კარებები. შარშან აშენდა კიდე ნათლისმცემლის სახელობის ეკლესია. რო იგებენ ისა ვინაკეთებს ამ კარებს ან იმას ნახულობენ, მერე მოდიან ხოლმე და მეუბნებიან. მანავში ვაკეთებ უსასყიდლოდ. ჩემი სოფელია გენაცვალე. ჩემი წვლილი უნდა იყოს. აქ არის გამოსახული ქართული ჩუქურთმები. და რა არის საინტერესო? ჩუქურთმა არ არის დახუნძული. ანუ აღქმის უნარი გაქვს. როცა დახუნძულია, მაშინ თვალები გიჭრელდება და აღქმის უნარს აქვეითებს. და სწორედ გიორგის აქ ესეთი დადებითი რომ ადამიანს არ ამძიმებს მისი ნამუშევარი. და სწორედ ამიტომაც არის თვალსაჩინო აი თქვენ ხედავთ მან დატოვა აღსავლის კარზე 6 ფრესკის ადგილი. ან უნდა დაიწეროს ფრესკა, ან კიდე უნდა ხეზე ამოიკვეთოს. მე ვეხმარებოდი ამის გაკეთებაში და თან რაღაცები შევისწავლე. და საინტერესო ერთი რამ რომ მან ეს ყველაფერი უსასყიდლოდ გააკეთა და თავისი ხელოვნების კვალი დატოვა ეკლესიაში. ეხლა ადამიანი რომ
გაიცნო, მასთან უნდა იყო ძალიან ახლოს. მაგრამ როცა ადამიანი აღსარებას გაბარებს, უკვე მას კარგად იცნო. ანუ აღსარება არ არის მარტო ცოდვის ესეთი ჩამონათვალი, აღსარება არის რას ფიქრობს, რაზე ოცნებობს, რა არის მისთვის ყველაზე უპირატესი ამა თუ იმ მოვლენას როგორ ხედავს. და მე ვარ მისი მოზღვარი. მან აღსარება ჩამაბარა და ერთი რაღაც იყო საინტერესო. ის ამ საქმეს იმიტომ კი არ აკეთებს, რომ გაიცნოს ხალხმა. არა, უბრალოდ უყვარს ეს საქმე. აი მაგალითად, ესეთი მაგალითი მინდა მოვიყვანო. აი ვთქვათ, მივდივარ მეგობრებთან ერთად ქუჩაში და შემოხვდა მათხოვარი. იქ მეგობრებმა მიცეს ფული და მე კიდე არ მინდა ფულის გაცემა, მაგრამ უხერხო მდგომარეობაში ვარ. ანუ იძულებით უნდა მივცე ფული, რომ იქ რაღაც მეგობრობის თვალში არ დავკნიდე. ახლა მაინც არ გაცემას ჯობია, მაგრამ არის დაბალი მდგომარეობა. მეორე, მარტო ვარ და ვაძლევ მათხოვარს ფულს და ღმერთს ვთხოვ. აი მე ხო ფული მივეცი მათხოვარს, შენ კიდე ან ჯანმრთელობა მომეცი, ან შვილებზე, ან კიდე სამსახური მიშოვე. კი, კარგია, მაგრამ ვაჭრობა გამოდის. მაინც ვაჭრული მომენტია. და ყველაზე მაღალი მდგომარეობა ის, რომ აძლევ ფულს, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეგიძლია. აძლევ ფულს და გააგრძელებ გზას. სწორედ გიორგის სულში დავინახე მე ასეთი რამ. ის ამას იმიტომ კი არ აკეთებს, რომ თქვათ რეკლამის მიზნით, ან მეორე მომენტი, შემოსავლის მიზნით. არა, ესეც არ არის. მესამე არის ის, რომ მას სხვანაირად არ შეუძლია. შემოდგომის სერენადა დავარქვი მაგას. ვაზი ჩვენი სოცხლის სიმბოლოა. არ არსებობს ტაძარი, არ არსებობს ეკლესია, რომ იქ გამოჩუქურთმებული ვაზი არ იყოს. თუნდაც ცხოვლის ვაზი რატაღის ხელოვნების ნიმუში. მე ვთვლი, რომ ვაზი არის ჩვენი მარადიული სოცხლის სიმბოლო. ეგეც შემოდგომა იქ ნახე ვაზეს ხედან. ამის დიდ ვაზი არიან სულ ყველა მე ვფიქრობ, რომ ასეთი ადამიანები ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია თუნდაც იმიტომ, რომ ამ საქმეს არ მოეშვა, მიუხედავად მრავალი გაჭირვებისა. ყოველთვის უდიდესი სურვილი იყო მისი, რომ ქონოდა საშუალება, რომ ყოლოდა ძალიან ბევრი მოსწავლე, ძალიან ბევრი ადამიანის შესწავლებინა ეს საქმე. მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნებოდა თუ ეკნებოდა თუნდაც სკოლაში საათები და პატარებს ასწავლიდა ან მოზრდილებს. თუნდაც რომ არ დაიკარგოს ჩუქურთმა, მე ყველა ნამუშევარში, თითქმის ყველა ნამუშევარში არის რაღაცა ისტორია გაცოცხლებული. ფოლკლორი, რომელიც არის მივიწყებული, ხო? მე ხანდახან მგონია, რომ ბევრი რამ მეც არ ვიცოდი. ხანდახან ისეთ ისტორიას ყვება, ან თვითონ ნამუშევარი ისეთ რაღაცას გადმოგცემს, რომ არ ვიცი, არცად არ წამიკითხავს ასეთი რამ. ეს ნამუშევრები ინარჩუნებენ სწორედ ამ ისტორიებს და მე ვთვლი, რომ ეს ისტორიები უნდა მივიდეს პატარა თაობამდე. გააჩნია სირთულეს გასაკეთებ. ზოგს 3 თვე სჭირდება, ზოგს 1 თვე სჭირდება, ზოგი შეიძლება 2 კვირაში გააკეთო. სულ ხელით, იმიტომ რომ სტანოკი ჩარხს ვერ შედებ და ვერ იმასიზამ. შეიძლება ჩარხზე დაამუშავო მასალა, ისა, გაზეთაც უნდა გააკეთო და მე ხელით ვაკეთებ. ხალხური სიმღერა გუშინ შვიდნი გურჯანელნი სანადიროდ წასულიყო, იქ მოეკლა თეთრი ტახი, ხორცი მოემრავლებინა ხო არის ეს სიმღერა. ამ სიმღერის ფონზე მომევიდა აზრი, რომ დამეხატნა ეგ ისა და ამოკვეთე და მოძრაობები ხმისა ის მომღერლები გამოსახე და პირის მოძრაობა დორინი, პირველი, მეორე, მესამე ხმა საკეში ვიყურებოდი და თან ღეროდი პირი როგორ იქნებოდა და ტუჩების მოძრაობა განმქონდა. ფოლკლორი ძალიან მიყვარს, ჩვენი ფოლკლორი, ჩვენი ტრადიცია და მაგას ვეთაყვანები და იმიტომ ყველა ისტორიულია თუ რა არის. აი ახლა ვაკეთებ დიდგორის ომს აღმაშენებელმა რომ მოიგო ჩემი წარმოდგენით ქართულებისა და ის ბრძოლას და იმას. სხვადასხვა ყველანაირი ქართული ყველაფერი მიყვარს და ყველაფერი მომწონს, ყველა კუთხისა. მე მეგრელი ვარ, მე ისა ეგრე არ არის. ყველა ქართველი ვარ, ის სამეგრელოდან, მე კახეთიდან, ის ლეჩხუმიდან, ის რაჭიდან, ის გურიიდან. და აი ეს ხალხში
ჩვენ ტრადიციები ყველა კუთხეში არის და ეს არ უნდა იკარგოს, ეს უნდა გადააღწიოს. ეს არის დიდი განძი საქართველოს. იმიტომ ამისი მეორე ეგზემპლიარი აი თითოეულისა არ არსებობს. ეს არის უნიკალური ამ ერთი ადამიანის შექმნილი. რა ვიცი, მე მგონი რომ დიდი განძია რომ იყოს ეს საქართველოში და დარჩეს აი საუმუზეუმო ნამუშევრებია თითქმის უყველა. არ არსებობს ვინმე მოხუცებული. არ არსებობს ვინმე ფეხი იტკინა. ეს ხელჯოხები რომ არის, სულ ამის ნამუშევარია, ამის საჩუქრებია და ძალიან უყვართ ცაცა გიორგი სოფელში. დიდი სოფელია, მაგრამ მე კი არა ეს როგორც მეზობელს, აი ყველა რიგით გამვლელ მანაველს თუ გააჩერებ და შეეკითხებით ვინ არის ცაცა გიორგი, ყველა დადებითად დაგიხასიათებთ. მეიცი რა ერთხელ ნაყიდმა ჯოხმა ფეხი მომტეხა. აი კიბეზე ჩამოდიოდი და ეს მოსკდა მოჩარხული მწარი და მუხლებზე დევეცი. ეს ადრე გეუბნები და ფეხი მოვიტეხე. იმის მერე დაემბადა რომ ჩვენ ტყეში აი ეს მასიური ესეთ ბუნებრივად მოხრილი ისა ამას ვერ გატეხამ ვერანაირად. ხო და ესეც ვარჩევდი ხოლმე. მოხუცია, შვილო ჯოხი მინდა, ან ვიღაცას ფეხი ეტკინა მოდიან ჯოხი გვინდა. ვაკეთებ უმართავ. ვისაც სჭირდება და მოსულან ისე არ გამიშვია არავინ. ვაჭანე ბაჭუკი. აი ერთ ცალია ქარი ნახე იქ შედი და მოტერი. სჭირდება ზოგს უნაგირი, ზოგს თოფის კონდახი. რა ვიცი. ჯვარი მიცვალებულებზე რაც ჩვენ სასაფლაოზე მეტი წილი რაც არის და ვინც მოვა თხოვნით ჯვარს უკეთებ ხოლმე, იმიტომ რომ დაგძალამენ თავზე ჩაუსვამენ ხოლმე. ნახევარიზე მეტი ჩემი ჯვრებია სასაფლაოზე. მაგაზე როგორ ავიღებ ფულსა და როგორ შეიძლება. მასალა ტყეში რომ მივიდივართ ხოლმე და მოგვაქვს შეშა. იქიდან ვარჩევ ხოლმე. მე მეგობარი მყავს, რომელმაც იცის უკვე ჩემი გემოვნება და იმდენი მივაჩვიე რომ ხედავს ისიც რაღაცეებს და ტყეში რომ დადის მე ვეღარ დავდივარ, ადრე მანქანა რომ მყავდა და დავდიოდი. სიარული შემეძლო, მაშინ ვარჩევდი და ეხლა ფეხით ვეღარ დავდივარ. ხშირად დავდივარ ტყეში მე და მასწავლად სასაბატონმა რომ რა უნდა მოვჭრა, როგორ უნდა მოვჭრა, ბუნებრივად მოხრილი ხევრო იყოს რომ ხელჯოხი გამოვიდეს თუ ხის მოწუხს ვეძახით ის უნდა მოვჭრა რომ რამე გამოსახულება გამოიყვანოს, იმას ვჭრი ხოლმე. მასწავლის, მაგრამ ვერ ავსწავლობ, უკვე აღარ მაქვს ის სწავლა რომ ვისწავლო. ყველა ხეს ვიყენებ. თავარია სუფთა იყოს. აი ჩვენ ტყეში არის ქორაფი მაგალითად. ღვთისმშობელი რო გავაკეთე, ეს ეხლა ფერი შეიცვალა. ფრანგები იყვნენ ჩამოსული თელავში ჰქონდა გამოფენა და თაბაში რიეგონათ ისეთი თეთრია და გამქამა. ესე აკაკუნებდნენ და თხარით რომ ხეარიო და გაკვირდნენ ეს რა ხეარიო. კარგია წიფელი, კარგია მუხა, კარგია კაკალი. არც არავის მავყოფილო, არც არავინ ყმად მყოლია, ძველი ღვინო, ძველი პური წლიდან წლამდე გამყოლია. ეს არის ხალხური ისა გლეხი კაცის გადამოცემით, რომ აი მოსავალი აქ და იმდენი აქ რომ წლიდან წლამდე ყოფნის და მაშინ მომივიდა აზრად რომ გავაკეთე კახური მარანი. ქვევრებით, თავის საწნახელით, თავის ბუხრით, თავის და თან ზავოდით ჭაჭის გამოსახდელი იმით. ხეობა გვაქვს, სადაც პატარა ის ჩამოდის რიყე რა. და მოპირდაპირ მხარეზე დავინახე რომ ამ წყალს გამოეღო 200 წლის კაკალის ისა. ფესვები ჩანდა, გადახლართული, გადმოხლართული ნახევარი ამ წყალმა რაც გამოეღო და მაშინ გამიჩნდა იდეა რომ ეს ლამაზი შეიძლება იქითაც ისა ყოფილიყო. უკეთესი და ჩემ მეგობარს უთხარი ის და მეხმარა
ზილზე მაგალითად არ ეტეოდა და ტრასაზე ვერ გავატარეთ, აი სუს შემოვლითი გზებით ავიტანეთ საგარეჯოში, იმიტომ რომ არა მქონდა სახის გადახურული ის მთელი 2 წელიწად ვიმუშავე. 2 წელი ვაკეთებდი. იმაგიდას ვაკეთებდა წასული იყო სახელიდან და იქ კვირაობით რჩებოდა. მოდიოდა ხოლმე შაბათ-კვირას, რომ ხამ მანქანის პრობლემა იყო ან რაღაცა და რჩებოდა იქ ოთახი ჰქონდა და მუშაობდა იქ. 2 წელი იმუშავა. რომ მიდგება იმას საქმე, რომ ვიღაცამ შეიძლება დაინტერესდეს, მოსწონს და ყიდვა შესთავაზოს ძალიან ენანება და არ უნდა ეს ჩემი შვილები ვითარიო და როგორც შვილს ვერ გავიმეტებ, რომ ვინმეს მივცე, ისე ეს არ მინდაო, რომ გავიდეს. მეორეს ვეღარ აკეთებს ესეც. დაფლავიც არ ვიცი, თან კახელი და ნიკოლა მიყვარს უფრო, იმიტომ რომ პაპა ჩემი და ის ერთ ეზოში ცხოვრობდნენ. პაპა ჩემი ხელოსანთა ამ ქრის წევრი იყო ჭედელი. მეგობრებო, ნაძ მაკაცობდნენ. გავაკეთე ზმანება, დალევა უყვარდა. ისე სხვათა შორის ყველა ხელოვანს უყვარს. უყურებ ბავშვებია თუ დიდია პატარა მოსწონთ ძალიან და ზოგს აქვს ამის ნიჭი, მაგრამ ელემენტარული პატარა ბიძგი უნდა და ცოდნა უნდა. იყვნენ, ოღონდ ის ურჩევნია მამულსაო, რომ შვილი ჯობდეს მამასაო, ხო გეგიათ. აი შეიძლება ისეთი მიძინებული ნიჭია რომელიმე ბავშვში, რომ მე განავითაროს და ეს თუ ჩემი ისიც არის რომ ასწავლი და ჩემ მოსწავლე რომ იქნება ესეთი ხელოვანი და უკეთესი, რომელიც მაჯობებს მე.